რა ღირს შენი ოცნების ქორწილი? ჩემი ჰონორარი სრული ორგანიზებისა და მენეჯმენტისთვის შეადგენს ქორწილის სრული ბიუჯეტის 20%-ს. რატომ? პირველი, გამჭვირვალობა და გულწრფელობა. თქვენ წინასწარ ზუსტად იცით, რაც მეტია ბიუჯეტი, მით უფრო მასშტაბურია პროექტი. უფრო რთულდება ჩვენი სამუშაო და მეტი პასუხისგებლობა ეკისრება გუნდს. ჩვენი ჰონორარი იზრდება ბიუჯეტის პროპორციულად, ზედმეტი გაუგებარი ხარჯების გარეშე. მეორე, ჩვენი ინტერესია თქვენი ხარჯების ეკონომია. მე ვაწარმოებ მოლაპარაკებებს პერსონალთან, სერვისთან, როგორიც არის მაგალითად ლოკაცია, ფოტოგრაფი, მუსიკა და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ თქვენთვის მოვიპოვოს საუკეთესო ფასები და პირობები. რადგანაც რაც უფრო უკეთეს პირობებსა და ფასებს შემოგთავაზებთ, მით უფრო სწორად და სამართლიანად ფორმულირდება ჩემი ჰონორარი. მე ვიცავ თქვენს ინტერესებს, ჩვენ ერთი გუნდი ვართ. მესამე, ღირებულება და არა ფასი. თითოეული თქვენი დახარჯული თეთრი გამართლებულია. ქორწილი კი ხდება ერთიანი, იდეალურად ორგანიზებული მოვლენა. ამიტომ კითხვა, ძვირია თუ არა ქორწილის ორგანიზატორი, არასწორია. ამის მაგივრად თქვენ თავს უნდა კითხოთ, რა ღირს ჩემი სიმშვიდე და იმის გარანტია, რომ ყველაფერს აკონტროლებს ანუკის გუნდი. ასეთ მნიშვნელოვან დღეს, რომელიც ცხოვრებაში ერთხელ ხდება.